მოგესალმებით მეგობრებო. ვაგრძელებთ კატია V5-ის Generative Sheet Metal დიზაინის მოდულის შესწავლას. ამ გაკვეთილში ჩვენ შევისწავლით უკვე არსებულ დეტალზე გაკეთებული, ასე ვთქვათ, ღუნვებისა და კეცვების, ასე კონტურის წახნაგების წიბოების მიხედვით სწორ ზედაპირზე, საწყისის ასე ვთქვათ, სწორ ზედაპირზე პროექციის გადმოტანას რა და აგიხსნით და განგიმარტავთ რა არის ეს ფუნქცია და რაში დაგჭირდება, დაგჭირდება სამომავლოდ. საწყის პარამეტრებზე აღარ საუბრობ, ავირჩიოთ რა x, y, სიბრტყე, გარკვეული ესკიზი დავხაზოთ, დავუკეთოთ კეცვები კაცრავად. Დავუკეთოთ ამ ფუნქციით კეცვები. ოკეი. კიდე არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა, ასე ვთქვათ, რა градуსი ექნება და რა ზომა ექნება ამ კეცვას. მივიღოთ დავუშვათ ასე დეტალი. ამას ჰქვია point or curve mapping. Mapping. Ანუ სწორად მივხვდით, ეს არის პროექციის გადმოტანა. Anu, stor zeda pirse, dageg masa, dageg mis, da ahlovit, te urat, it mis ahlosa, dageg mas tan. Da, rashi, es, as moi sa fes dageg. Aseti funkcia gamova, unphoto object definition, da, shubizlia, da, uitzot, tahna gebis archivo. Avirchiot es, ერთი წახნაგი, ავირჩიოთ მეორე წახნაგი და თქვენ ხედავთ იმ პარამეტრების მიხედვით, რა პარამეტრები ჩვენ საწყისში მიუთითეთ, კა კოეფიციენტი ყველაფერი ერთად, სისქე, რა დეტალის, ასე ვთქვათ, ამ მასალის სისქე, იმის მიხედვით დეტალის ან კონ მაქსიმალურ განშლის კონტურს, ასე ვთქვათ, შემოხაზოს ამ ხაზებით, გვინიშნოს. ავირჩიოთ შემდეგი წახნაგი, ავირჩიოთ რადიუსი, უხეშად ავირჩიოთ შემდეგი ეს. ავი დავაჭიროთ ოკეის და რაში გვადგება ეს ფუნქცია. თუ ამ დეტალს რაღაცას ვარგებთ და არ გვინდა რომ გავშალოთ, რომ არ დაგვერუღეს რაღაც, ასე ვთქვათ, უკვე ჩვენ გონებაში და ჩვენ ასე ვთქვათ ვიზუალურად რაც გვაქვს აწყობილი ერთ რაღაც დეტალთან მიმართებაში და გონებაშიც არ დაგვერღვეს რაღაც, ასე ვთქვათ, ის ანაწყობი როგორც გვაქვს გაკეთებული, არის ესეთი რაღაც. ამ, ასე ვთქვათ, ხაზების მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ამ კეცვაზე, ამ ფრთაზე დავგეგმოთ ან რაღაც ამოჭრა, ან რაღაც გაგრძელება, ან რაღაც ნახვრეტის გაკეთება და განგიმარტავთ რაშია ეს. შემდეგ ისევ ავიღებთ x, y, სიბრტყეს და დავუშვათ სურს ჩვენ რაღაც გარკვეული ამოჭრის დატანება ამ, ასე ვთქვათ, ფრთაზე, რომელიც არ გვინდა რომ გავშალოთ თავისთავად. თუ გავშალეთ, არც მერე არის პრობლემა რომ რაღაც ამოიჭრეს. ზომას არ აქვს მნიშვნელობა, არც სივრცეს, არც სიგანეს. და დავაკეთოთ ესეთი რამ, გამოვიდეთ ესკიზიდან, დავაკეთოთ, დავუშვათ განშლა და მარტივად შეგვიძლია ეს ამოვჭრათ და მე შემდეგ ისე მოვკეცოთ. ძალიან მარტივი და ძალიან პრაქტიკული და ასე ვთქვათ მუშა ფუნქცია. ასევე ჩვენ ამ ფუნქციით შეგვიძლია გარე დეტალის სრული გაბარეტული ზომის გაგება. რომ შემდგომ ასაში და რაღაც დაგეგმვაში მოგვეხმაროს სხვა დეტალთან მიმართებაში, ისე რომ ეს დეტალი, ასე ვთქვათ, ვიზუალურად რასთანაც არის აწყობილი, იმასთან ერთად იყოს, განშლილი არ იყოს. და შემდეგ რაღაც პარამეტრი ან რაღაც რაზეც ფიქრობ და რაზეც გეგმავთ, რომ უნდა გავაკეთოთ, არ დაგვირღვიოს ეს ყველაფერი. მადლობა, გაკვეთილი დამთავრებულია.